Արի սիբինզուրը։ Ես փեկալուրի մասայի սախլամդը մոգին դա ուկը այն ագավս կուչաշիղրիան, իմտոն բամ արձ մանքանա դա դիս արձ նագավ սախվելի, ունում ավշը առապելի առակվակա, որադղեբա առակվակա, սունից բացող եվ սակա դա, առավ, սարդ էրդի սարգվակակարա, նագավ սախվելի Գիտե՞ք, ահա, ղամի խո սերտ։ Զափուշի սաշնելեվա, բացուխես როგორ არა, ջերերտի და სუნი ბაწუხებს, მეორე და ორ ბავშვებისთვის ძანცუდია. პირველში ის ბაწუხებს, რომ ფოტალურ მასა მოაქვს ქალაქი და და გვისხამენ ამ ქუჩაში, ან თუ სადმე წყალსატენ ყველგან ასხამენ ამას და ძალიან ცუდია ჩვენთვის მოსახლეობისთვის, შეიძლება ბევრი არ იყოთ, მაგრამ ვინც ვართ ბავშვებითაა დასახლებული და სამწუხაროდ ძალიან ცუდი სუნია. ვერ დგებით საღამოებით, ვერ გამოვდივართ საფულში, საერთოდ არა ამის პირობა, რომ გავისეირნოთ უბრალოდ ბავშვები გავიყვანოთ ქუჩაში. მიმართეთ ვარა ვინმე? მიმართეთ, რამდენჯერმე მიმართეთ გამგეობასაც, ტელევიზიასაც, მაგრამ რანაირნაირი შედეგი ჩვენ არ გვაქვს ამის და გაგვაქვს ქალაქიდან ესე იგი ფეკალური მასა ჩაედინება იმ ძველ ნაგებობაში, რომელიც პრაქტიკულად ასეთი ისე ძნელად მუშაობდა. დამუშავებული მასა არ ჩაედინება, მთლიანად გაფილტრული მასა არ ჩაედინება მდინარეში. პროექტი თუ არსებობს, მსოფლიო ბანკს უნდა დაეფინანსებიათ, თუ როგორ არის არც ისე. იგერ არ არის გაკეთებული პროექტი და ასეთი ისე პრობლემატური საკითხია ქალაქისთვის. უნდა გააკეთდეს, ქალაქი უნდა განთავისუფლდეს, ესე თქვა, განსიგნიზურისგან.